ქართველი ემიგრანტები ხშირად არ არიან განებიურებულები დასვენებით. მათ განსაზღვრული დრო აქვთ აქ, რადგან მოაგვარონ საკუთარი პრობლემები და ძალიან მალე დაბრუნდნენ საკუთარ სამშობლოში, საქართველოში. მაგრამ ეს პერიოდი ხშირად ათეულ წელს ითვლის და აუცილებლად ჭირდება ქართველ ემიგრანტს, რომ თუნდაც კვირაში ერთი დღე განიმუხტოს. ეს გადაცემა მონატრების ფერებია, მე მისი ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი დავით ორაგველიძე ვარ. გამარჯობა საბერძნეთის დედაქალაქი ათენიდან. საბერძნეთში, კონკრეტულად კი ათენში საქართველოს ძალიან ბევრი ემიგრანტი ყავს. საბერძნეთში მყოფი ქართველი ემიგრანტები ერთ მუშტად არიან შეკრული და აქ გიას ტარაცაზე, როგორც აქ ისინი ამბობენ, ხშირად იკრიბებიან და ერთმანეთს სხვადასხვა მოსაზრებას უზიარებენ. დღეს გადაცემა მონატრების ფერებს მასპინძლობს ბატონი გია ღვთისიაშვილი და სწორედ ის არის დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმები ბატონო გია, მადლობა რომ გამონახეთ დრო და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. მადლობა თქვენ რომ დაინტერესდით ჩვენით. მადლობა ქალბატონო მუშკუდიანს და მადლობა თქვენს მოგზანებისთვის და დაფასებისთვის და დაინტერესებისთვის. სანამ უშუალოდ ეს ყველაფერი იქნებოდა, იყო ემიგრაციის ძალიან რთული გზა. მანამდე იყო ბნელი 90-იანები ჩვენ სამშობლოში. რამაც ბევრ ქართველ ემიგრანტს გადააწყვეტინა, რომ გახვეულიყო ემიგრანტის მანტიაში და საკუთარი თავისთვისაც ეწოდებინა სიტყვა ემიგრანტი და ბედისაძიებლად უცხო ქვეყანაში წასულიყო. არ თქვენ ხართ გამონაკლისი და რომ დაუბრუნდეთ წარსულში ბატონო გია, როდის გადაწყვიტეთ, რომ თქვენც დადგომოდით ემიგრაციის მძიმე გზას. 2000 წლის დასაწყისი იყო, შაუბნელი ცხოვრება, ეს გაჭირვება, ეს უსინათლობა, ეს მეცხრე ბლოკი რო არ მუშაობდა, ალბათ ის ვისაც ახსოვს ის პერიოდი, მეცხრე ბლოკი გათიშული იყო და სინათლე არ ქონდა და ეს პერიოდი იყო, რომელმაც გადამაწყვეტინა, რომ წამოსულიყავი ემიგრაციაში. მაგრამ ემიგრაციაში წამოსვლას რაღაც ხარჯები სჭირდებოდა, ხო? და ეს ხარჯები საიდან მომეძია, თან ის პერიოდი იყო ძალიან გაჭირვება, რომ ეს პული არ აქვს და მამიდა სუთხარი რომ მეთქი გავყიდოთ ბინა თბილისში და წავალ ემიგრაციაში, მოვაგროვე ფულს და ვიყიდი მეთქი უფრო უკეთესი. ასე წამოვედი, ასე დაიწყო ჩემი ემიგრაცია. აი ეს დღე რო გაიხსენო ბატონო გია, როდესაც წოვებთ სამშობლოს და მოდიხართ ევროპაში, ბედისაძიებლად, კონკრეტულად საბერძნეთში. ვინ გამოგაცილათ ავტოსადგურიდან? ცხოვრობდი თბილისში დეიდასთან და ბიძასთან, რომლებიც ძალიან მეხმარებოდნენ ამ დროთა განმავლობაში. წამოსულიყავი აქეთ და ძირითადად უფრო თბილისმა გაომაცილა. მშობლებაც, რა თქმა უნდა, კახეთში ჩავედი და ვემშვიდობე ყველას, რომ მივდივარ იქ. ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის დეიდას ჩემი აქ წამოსვლაში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან გაჭირდა ის პერიოდი ევროპაში წამოსვლად. მაშინ არ იყო ვიზო რეჟიმი არ იყო. როგორ წამოხვედით აქ? ჯგუფი იყო შექმნილი, მანქანები რო ჩამოყავდათ, ეს Mercedes-Benz-ი, ეს Mercedes-ი ეგენი და ამ ჯგუფს გამოვყევი მეც. გამოვყევი ამ ჯგუფს და იმ ჯგუფიდან ჩამოვედით ჯერ თურქეთში, მერე თურქეთიდან ავსტრიაში, ავსტრიიდან იტალიაში და იტალიიდან მერე გემით ჩამოვედით საბერძნეთში. ჩამოხვედით საბერძნეთში, როგორ იწყება თქვენი ცხოვრება უცხო მიწაზე? საბერძნეთში დამხვდა ჩემი პატარა გიო, მაშინ პატარა გიო იყო სოფელში, ჩემთან ერთად იზრდებოდა, ჩემ მეზობლად, ანუ ბიძაშვილთან მოდიოდა ხოლმე გიო და მისი მშობლები იყვნენ აქ ცხოვრობდნენ ათენში წლების განმავლობაში. და უკავშირდებოდი მამამის ზაურას, მცხონებული ახლა აღარ არის ცოცხალი, დაიღუპა ავარიაში წლების უკან. ხო და უკავშირდებოდი მის მეუღლეს ნათელას ზაურას უკავშირდებოდი, რომ მეთქი ჩამოვდივარ და თუ არის პირობები, რომ დავხვდეთ, ანუ მოუნახო ჩემი რაღაც გზა და თუ არის სამუშაო, თუ არის სამსახური და ასე შემდეგ და კი ბატონო. და დამხვდნენ ომონიაზე 2002 წლის 13 ოქტომბერს. ძალიან კარგად მახსოვს, ცხონებული ზაური და გიო დამხვდნენ ომონიაზე ეკლესიასთან. და ისე გახარებული ვიყავი ის დღე, ეს განათებულ ქვეყანაში რო ჩამოვედი. განათებული ქვეყანა. ეს ბნელი ქვეყნიდან განათებულ ქვეყანაში რო ჩამოვედი, ესე განათებული ლამპიონები და სინათლე დავინახე. სინათლე დავინახე უბრალოდ.
და თან ის პერიოდი 2002 წელი და ეს დასაწყისი კი ამდენი ქართველები არ იყვნენ, ამდენი იმიგრაცია, თითოეული იმიგრანტი ვიყავით და ვიცნობდით თითქმის ყველა ერთმანეთს. არც ინტერნეტი არ იყო ის პერიოდი, არც ერთადერთი ტელეფონის კაბინები იყო, სადაც რეგიონად აგეკავებია კაბინებში და იმ კაბინიდან ურეკავდით ან ქუჩიდან უნდა გელაპარაკა, ან კაბინაში უნდა შესულიყავი და წუთები გეწერებოდა, წუთები უნდა გადაგვეხა და დედას დავკავშირებოდით სანათესაოს და ასე შემდეგ. არ იყო მაშინ ეს ფუფუნება, ეს ინტერნეტი და ეს ტელეფონები და წერილი კიდევ. კონვერტი უნდა დაგეწერა და წერილი და წერილების წერა არ მიყვარდა. საწყალი დედა კი სულ წერდა ხოლმე წერილს, რამდენი ამანაც გამომიგზავნი და წერილი ყოველთვის მოდიოდა. დედის დაცრემლილი წერილი რომ მენატრები შვილო და რამდენი ხანი უნდა იყო მანდ, რამდენი ხანი უნდა დარჩე მანდ, როდის ჩამოხვალ და როდის, მაგრამ ის როდის გაგრძელდა უკვე 23 წელია. აქ არ და ძალიან დიდი ჭაობი. 23 წელიწადია არ ყოფილხარ საქართველოში? პირველად საბუთი რომ ავიღე 2015-ში ვიყავი ჩასული და მე მომიწია 2017-ში საწყალი მამა რომ დაიღუპა წნევით და ეხლა ოქტომბერში შარშან დედა რომ დაიღუპა ტრაგიკულად, მაშინ მომიწია სულ სამჯერ ავა 24 წელიწადში ნამყოფი. პირველად როდესაც ჩახვედით საქართველოში, აი ეს პერიოდი რომ გაიხსენოთ, ვინ დაგხვდათ და როგორი იყო წლების შემდგომ? ძალიან დიდი სიხარული და დიდი ზეიმი იყო. ოჯახის წევრებიც, მაკაცები, მეზობლები, რამდენი წელი 13 წელი თუ 14 არ მახსოვს ზუსტად, არ მენახა იქაურობა და ის მონატრება მართლა რაღაც სასწაული იყო. ჩემი სოფელი, ჩემი კავკასიონი, გაიხედავ ჩემი ეზოდან, კავკასიონი ჩანს ესე ხელისგულივით და ყვარელი, გრემი, რაღაც მეორე სართულზე რომ ახვალ ჩემთან არა სახლიდან, ჩანს ესე ხელისგულივით. ქვემო ხოდაშენი. ქვემო ხოდაშენი და ქოჩორამუხაა განთქმული ქვემო ხოდაშენში, რომელიც თელავის ერეკლე მეორეს ცეცხლს რო ანთებდნენ არა იქ თელავში ან ხოდაშენში ანთებდნენ ცეცხლს, უკვე ტერი მოდიოდა, ეს მაღალი ადგილია ქოჩორამუხას ეძახიან მაგიტო რომ მუხა იდგა და იმ მუხის ძირში რო დაინთებოდა ცეცხლი, ესე იგი მანიშნებელი იყო რომ ტერი მოდიოდა დაბლიდან ან თელავიდან მოდიოდა, უკვე ერთმანეთს ანიშნებდნენ და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ეკლესიებია ჩვენ სოფელში, ბევრი პატარა ეკლესიები, პატარა სალოცავები და ნელა მიხარია რომ უვლიან და უფრო ვითარდება და 14 წლის შემდგომ შეხვედრა დედასთან. კი, სასწაული იყო. სასწაული იყო, ძალიან გაუხარდა. ძალიან გაუხარდა და აღარ ეთმობოდა შვილი. აღარ წახვიდე შვილო და დარჩი ჩვენთან და მაგრამ რას ვიზავთ. ფესვები როცა გავიდგით არა ნელა და ავეწყეთ, რო ვთქვათ, თავიდან ძალიან ძნელი იყო, ძალიან ბევრი ტკივილი და ბევრი სიცივე და ბევრი პრობლემა გადავიტანე. თავიდან არ არის ესე ადვილი, ეხლა რომ ესე ღიმილით რო ვიხსენებ, ძალიან პრობლემატური და როგორ ვთქვა, რთული ბარიერები გავიარე. თავიდან რო ჩამოვედი, დავიწყე მშენებლობაზე მუშაობა. ხო და მშენებლობაზე მუშაობა ძალიან რთული იყო. ბიტონის ატანა მესამე მეოთხე სართულზე ამ მქონდა, ბიტონის უნდა ამეზელა დილის 6 საათზე მივსულიყავი, ბიტონი ამეზელა და მე მესამე მეოთხე სართულზე რომ მუშაობდნენ ის ვინც ლესავი იყო და აგურს რო ალაგებდნენ, აგურიც უნდა მიმეტანა და ტალახიც. მესამე მეოთხე სართულზე წარმოიდგინე და ფეხზე სიარული მიჭირდა, ისეთი დღეები მაქვს გავლილი, რომ მოდიოდი საღამოს საწყალის ზაურას, ცხონებულ ზაურას, ვეუბნ მეთქი ზაურა აღარ შემიძლია სიარული, მე მგონი ვერ წამოვალ მეთქი სახლამდე, უკვე ფეხების კუნთები, ხელი, ესენი ისე გაჭირებათ ისავქენი. აუტანელი პირობები იყო ეს შენებლობაზე მუშაობა, მაგრამ ისე მივეჩვია, აღარ მინდოდა იქიდან წამოსვლა იმ შენებლობიდან. და წარმოიდგინე, წამოვედი საქართველოსდან ეს ეკონომიურად, ხო, ბინაც გავუყიდეთ, მაგრამ ის ბინის ფული არ გვეყო, რომ მთლიანად 1200 თუ 1300 დოლარი იყო, არ მახსოვს ეს მთლიანი რაც უნდა გადაგვეხადა. ჩემ ძალმა მოიხსნა საყურეები, გამოიხსნა ის რა ქვია, კალიჩომ ბეჭედი და დავალომბარდეთ 150 დოლარი იყო მაშინ. ამისი დარდი მქონდა, რომ ეს 150 დოლარი საიდან უნდა გამესტუმრებია, იმიტომ რომ დალომბარდებული იყო და იმას პროცენტი ხო ემატება. ხო და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო ქალბატონ ნათელას,
ეხლა რო უთხრა შეიძლება არც ახსოვს არც ემახსოვრება ამდენი წლების განმავლობაში რომ მითხრა რომ მე გაგისტუმრებო იმ ვარსო არ მინდა შენი არც ისა ყველანაირად დაგიდგები გვერდში და მართლაც მომცა ის ასურმო თვითონე გამიგზავნა იმიტომ რომ ოფისთან მუშაობდნენ ცხონებული ზაურა და თვითონ ნათელაც ბანკში ბანკები არ იყო გადარის გადმორიცხვები და ესე ადვილად რო ვრიცხავთ თვითონე გამიგზავნა ოფისთან რომელშიც მუშაობდნენ და ესე მომაშორებია ის ვალი და მითხრა როცა გექნება მაშინ მომეცი კი არ მითხრა როგორც იმუშავებო მაშინ დამიბრუნე ვალი როცა გექნებაო მაშინ დამიბრუნე ის ვალიო და ეს იყო რაღაცა ძალიან დიდი დახმარება კი ბევრი არ იყო მაგრამ იმ პერიოდში ბევრი იყო ის 150 დოლარი და ესე გამოვიხსენი ის ლომბარდიდან ის ვალი დავიხსენი და ესე მოვიხსენი იმიტომ რომ ძალიან დიდი სანერვიულო იყო ხო და რაც შეეხება მე იმ მეორე ვალის გასტუმრებას მამიდასი კი ის ნამდვილად გამიჭირდა იმიტომ რომ ამდენი მოგროვება თანხისა მშენებლობას 25 ევროზე მუშაობდა 25 ევროზე ჭამაც გინდა მე სადაც იცხოვრე ბინის ქირა ხომ და გადაიხადო მე ეკონომიკური კრიზისი დაგვემთხვა 2012 წლიდან რაღაც 10 წელზე მეტი ეკონომიკური კრიზისი გავიარეთ ისეთი რომ 50 ევროს იძლეოდა ბანკი მარტო მეც არ იძლეოდა დღეში ქონდა მარტო 50 евро. ხო და ესე ნეანელა ბინის ქირაც შენი თავიც არ ჩინო ეს 10 წლის განმავლობაში ძალიან ძნელი იყო. დილი და საღამომდე შრომობ მაგრამ თვის ბოლოს უკვე არაფერი კი მიხარია რაღაცა თავს მოუყრი მაგრამ თვის ბოლოს უკვე არაფერი აღარაა. რომ ოჯახი თავისას მოითხოვს ქირა, თავისას დენი, გადასახადები, წყალი, მანქანას თავის გადასახადები აქვს, დაზღვევა, წლის ბოლოს ახლა დეკემბერში უწევს კიდევ. რამდენი ცხენიზალაცაა, იმდენი უნდა გადაიხადოს, რაღაც 300 ევრომდე გადასახადი და ესე რომ რასაც შრომობთ, ტოვებთ აქ. რომ როგორც ჩან საქართველოსთან რო აქტიურად ვკრებავთ ევროებს ვკრებავთ ეზელიასის ანუ ზეითუნის ხეზე ესე არა ნამდვილად როგორია ბატონო გია უსაბუთოდ ყოფნა საბერძნეთში და გუშინ ზუსტად როდესაც ჩვენ გაგვაჩერა პოლიციამ და მოგთხოვა საბუთები წარმოვიდგენია რაც განიცდის ქართველი ემიგრანტი რომელიც უკვე პრაქტიკულად მან დაარღვია ყოველგვარი ყოფნა ამ ქვეყანაში და ცხოვრობს უსაბუთოდ როგორია ქართველი ემიგრანტის ცხოვრება საბერძნეთში საბუთის გარეშე. სამსახური სადაც უნდა მივსულიყავ, იყო 2 ავტობუსი უნდა შემეცვალა. ხო და ერთ საღამოს დამაგვიან დომონიდან წამოსულიყავი და მეორე ავტობუსი ლოდინში უცებ ბამ და დამიჭირეს. ხო და ვინ მიშველი და ისე ვისთანაც ჩამოსული ვარ, ხო? ცხონებული ზაური, მისი მეუღლე ხო და მოდიოდნენ ხოლმე ხშირად სანამ გამომიყვანენ იქიდან სანამ ადვოკატს ნახავდნენ მე ადვოკატს საბუთები უნდა შეეგროვებია ეს ყველაფერი რომ გავაინთავისუფლე გამოვიყვანა იქიდან და ქალბატონი ნათელა მეუბნებოდა რა მოგიტანოთ მეთქი სუპი მოვიტანეთ სუპი მოვიტანეთ იმიტომ რომ შრალი საჭმელებს რასაც მაჭმევდნენ იქ კუჭი გამიხმა მეთქი აღარ მინდა ეს ამ შრალი საჭმელების ჭამა და სუპი მართლაც ქვაბით მომიტანა სუპი მომიტანა მართლაც ახსოვს რომ შევხვდებით ხოლმე ერთმანეთს ახსოვს სუპი რო კიო მახსოვს სუპი რო მოგიტანები დაჭერილი რო იყავია და ეს პირველი ბარიერი გადავიტანეთ იქ გამომიშვეს მერე და ყოველ წელზე რაც ქონდა საბუთები ეს ყველაფერი მოგროვილი მაქვს თითოეული საბუთი და მერე 2012-ში რო გამოვიდა კანონი წარვადგინე ეს რამდენი წელი ვარ საბერძნეთში აი ჩემი დოკუმენტები ყველაფერი, ჩემი საბუთები და მაგ მოტივით გავაკეთე საბუთები. ანუ რომ მაგიტო ჩავედი მე საქართველოში და ვნახე რამდენიმე წლების მერე ჩემი ოჯახი. რამდენიმე წელში გაუქმდა ეს პოლიტიკური ასლი ჩვენზე და რუსებზე. ხო და ადვოკატს გადაუხადე ისე 200 евро, მომცა რაღაცა ეს ქაღალდი. და თურმე ამ ქაღალდში წერია, სულ ოხი წერია, სულ არა წერია, რომ ის არა აქ, ეს არა აქ, ეს არა აქ, ის არა აქ, სულ არა წერია თურმე ამ საბუთზე მე რა ვიცოდი. მე მგონია რომ საბუთი მაქვს ჯიბეში. ხო და ის ერთ პერიოდია გამაჩერეს აქ მოსხატოზე და წამიყვანეს განყოფილებაში და მაჩვენე საბუთიო. ვაჩვენე და ყველაფერზე უარი წერია, ეს რა საბუთიაო. ეს და მეორე ტრაკი და დამიჭირეს, გამადეპორტეს. წამიყვანეს, გადამაფრინეს საქართველოში, სულ რაღაც 10 დღე ვიჯექი აქ. და ისე განისტიდნენ ჩემთან ერთად თვითონ პოლიციელებიც კი თუ არაფერი არ დააშებდა უსაბუთო ხარ არავინ არ გერჩის არც პოლიცია და არც არავინ ხო და
მით უმეტეს პოლიციელები ამ უბანში მუშაობდი, ამ უბანში ცხოვრობდი და მიცნობდნენ ისინიც და გეთქვაო თავიდანვე რომ საბუთი არა გაქვთ და არ დაგიჭერდითო. არ დაგიყვანდით. არ წაგიყვანდით. ხო და რომ მაცილებდნენ იქ აეროპორტში რომ წამიყვანეს და ისეთი კაი ბიჭი ხარო შენო. კანონი გამოდისო ახლა 2005-იო და დაბრუნდიო და გააკეთეო საბუთიო, ჩვეულებრივო. მალევე დაბრუნდიო. მართლაც ერთი თვე ვიყავი საქართველოში, თბილისში, ისევ დეიდასთან. ხო და რუკებს უყურებდი, რომელი ქვეყანა ესაზღვრება, საიდან შეიძლება გადმოპარვა, საიდან შეიძლება მოსვლა, საიდან უნდა შეიძლება გამონახე მე თურქეთიდან ძალიან ახლოს იყო როდოსი კუნძული. რაც ერთი რუკაზე მით უმეტეს ახლოს იყო. ახლა არ თქვა რომ თურქეთიდან გადმოვედი გემით. არა, ნავს ვეძებდი, მაგრამ ნავით ვერ ვნახე, იმიტომ რომ ინგლისური არ ვიცოდი, შეიძლება ჩალიჩი ნავითაც, კი, როგორც ეს შავი კანიბალებს ვეძახი, ეს კანიბალები რო გადმოდიან, ეს ზანგები და ეგენი, შავი ხალხი, მაგათ კანიბალებს ვეძახი, კანიბალები როგორც გადმოდიან, მასე მინდოდა მე კანიბალურად გადმოსულიყავი, მაგრამ ვერ მოვნახე ის საერთო ენა, ვერ გამოვნახე იმ მენავეებთან. და მაგიტო ტურისტული ფირმაში მივედი, კი დამცინეს გურჯისტანო, ხაჰაჰაჰაო ეს თურმე თურქეთში ესეა, არ ვიცი, ახლა იქ პირველად მოხვდი თურქეთში და ესე დამცინეს. და მივედი მეორე ოფისში მე და მეორე ოფისში მომცეს. ნუ გადმოსულიყავი ბილეთი რა, იმის გემის ბილეთი. ხო და გადმოვედი როდოსზე. 1 საათში არ იყო კონტროლი? კი, გითხრათ, კონტროლი იყო. როდოსზე როგორც მოვედი, როგორცაც ხრების ფარა, ესე მიგვიყვანეს იმაში, რეგისტრაციის გასატარებლად, იდგა თავში, შუაში და ბოლოში პოლიციელი მაღლები და ესე მიგვიყვანეს რეგისტრაციით იმაში. სარეგისტრაციოში. ხო და რომ მივედი იქ, მოძებნეს კომპიუტერში ის ვინ ახარ, საიდან მოხვედი, როდის NIC, საიდან გადმოხვედი, საიდან მოხვედი და დააკავეთ, დაიძახა. დავადგა ვიღაც კაცი, ხან შესული იყო. ის კაცი მახსოვს. ხო და გამჩხრიკა, ჩანთაც, ყველაფერი მეც გამჩხრიკა, ყველანაირად და მიდექიო იქითო. ხო და მივდექი იქით და ვერ ველოდები სიტუაციას ახლა რა ხდება ეგ და ძალიან ბევრი ხალხი იყო, იმიტომ რომ გემზე ერთი 200 კაცი მაინც იყო. და ამ სიტუაციაში უკრაინელები დაიჭირეს სამი როგორც მე ვიყავი გადმოსული, ისინი იყვნენ გადმოპარულები ალბათ. იმათ მიაქცია ყურადღება, იმათ დაუწყო გაშხრიკა და მე ესევე მოვუტყდი იქიდან და გამოვედი იმაში, პორტში. ახლოვე და ტაქსი ჩავჯექი, ტაქსი იდგა იქვე და მე ვთქარ ცენტრში წავიდეთ ხო. გაია რა სიმეტრი და ჩამოდი ვაქარიო ცენტრიო. ხო არ ვეტყოდი რომ მეთქი ესე ან გამოქცეული ვარ, ანის არ შევიტყე იმ ტაქსის შოფერთან. და ავტობუსი რომელიც იყო, იდგა იქ, იმ ავტობუსში ავედი სასწრაფოდ და წავედი ბოლოში, სადღაც ამ კუნძულის ბოლოში მივიდა ეს ავტობუსი. კი მივიდა, მაგრამ ხო მინდა რომ ჩემ თავს მივაქციო ყურადღება, ან დაუკავშირდე, ან ჩემ ახლობლებს ხომ ეძებენ ახლა იქ ისია რომ წამოვედი მე თურქეთიდან, არა სად არის? არ იყო იმ დროს მობილურები და სმარტივი. მობილური იყო. აქ კონტაქტი შეგვეძლო საბერძნეთში. ოღონდ ის კარტას ჰქონდა წაღებული, კარტაც ვიყიდე, ჩავრთე. მივედი სადღაც ბოლო სოფელი იყო კუნძულის. იმ სოფელში რომ მივედი, ჩავრთე კარტაც, მაგრამ ყველაზე ჭკვიანური რა გავაკეთე? ის ჩანთა კი დამრჩა იქ, საბუთები ყველაფერი ის თუ რამე მქონდა ჩანთაში, დასაცმელი ყველაფერი, მაგრამ ფული მქონდა გამოკერებული ზედ, შარული შიგნიდან მქონდა, გულაპკით გამოკერებული, პატარა ესეთი კისა, ხო, ბრავო, კისათი მქონდა და იმ ფულმა მიშველა მე. რომ დავედი, კარტას ჩავრთე, შევჭამე კიდეც, შეერია რო იყავი. ვეძებდი მე სასტუმროში, იყო რაღაც ალაგ-ალაგ სახლები და დავრჩენილიყავი ღამე რო ღამე გამეტარებია იქ. ზაფხული იყო, კარგად მახსოვს, აგვისტო იყო. სიცივე არ იყო, ეხლა გარეთაც შეიძლებოდა დაძინება, თუ სხვა გზა არ იქნებოდა. ხო და სადაც მივედი სასტუმროში იქ მითხრეს იმათ, პასპორტი არა გაქვს, საბუთი არა გაქვს, ვერ დაგტოვეთ. არ მიმიღო არა, მე ჩამოვლენ იქ გერმანიაში არიან ჩემი ახლობლები, ენა ვიცოდით ან მაშინ კარგად და აუხსენე. ბერძნულად კი. და 3 წელი ნაცხოვრები ვიყავი და ენის ბარიერი არ ქონდა. ვიცოდი კარგად. უკვე ამასობაში ღამდება. რა უნდა ვქნა? ჩავედი ზღვის პირას
და არის მიტოვებული შენობა, სანატორიუმის შენობა იყო ორსართულიანი. ხო და იმ სანატორიუმის შენობაში მეთქი მოვძებნო დაღამდება, სადღაც ხო უნდა გავათენო და დავიძინო. სასტუმროში არ მიღებენ, სადღაც ხო უნდა გავათენო. ხო და ეს შენობა იყო სულ ბარდი იყო, ეკალი ბარდი გარშემო, საიდანაც შევძვერი როგორც იქნა, შევედი და ძალიან სუნი იყო ეს თხების, საცხრების, რაღაცა ესეთი სუნი იყო სულ და ის პატარა ის თხები რო შვებიან ხოლმე ის კურკლები, სურცლები, ხო, იმის თხების. ხო და ეს გავასუფთავე ეს ყველაფერი და ის იყო კარადა, კარებები არაფერს არ აქონდა იქ საერთოდ არც მას შესასვლელი არც ოთახს, არც საერთოდ ყველაფერი და კარადებსაც კი კარები ჰქონდა ჩამოღებული. ხო და იმ კარადების იმაში მოვნახე ადგილი, მოვასუფთავე ცოტა და ეს კარდონები გავაფინე. ნუ ის კარდონებში მეთქი ცოტა და მივიძინე ლეკვასავით ცოტა თბილად დავიძინო სხვა რა გზა არ მიშვებენ სახში და აბა რა ვქნა. დავალაგე ეს ყველაფერი და გამოვედი ცოტა ხანი გარეთ ცოტა მეთქი ზღვის პირას გავისეინო თქო. შეღამდა კარგად და შევედი, მაგრამ ისეთი რაღაცა ხმები იყო შიგნით. ისეთი რაღაც სასწაული, რაღაც თითქოს ჭოტები თუ რაღაცა ისეთი ხმები იყო. იქიდან ესე კი არ გამოვედი, გადმოვაფრინდი ამ ბუჩქებს. მაღლიდან მეთქი აქ რაღაცამ რომ შემჭამოს, არც მივიღენ, არც ძვლებიც კი არ დარჩება აქ რაღაცა შემოვიდეს, რაღაცა ურჩხული თუ რაღაც მიტოვებული კუნძულის რაღაც ზღვის პირას. მოსახლეობა საერთოდ არ იყო იქ. უკაცრიელ ადგილას. რა ვქნა, სადღაც უნდა გავათენო ღამე და ყანა ჰქონდათ აღებული და ტუკები იყო, ბალახს რო აგროვებს ტრაქტორი. კი, ხო. პატარა ტუკები იყო, ეს ტუკები იყო ალაგ-ალაგ, ესე როგორც ტრაქტორი როგორც აკეთებს და ყრიის ხოლმე. ესენი მოვაგროვე, ეს ტუკები და იმ ტუკებზე დავიძინე. ღამე იგავატენე, თან ჩხლეტავდა ზოგი ეკლები, ზოგი ის და კარდონი იყო და მეფინა და არაფერი ესე გავათენე როგორც იქნა ის ღამე და გამოვედი და მზე საიდანაც ამოდიოდა და ვინახე რაღაც შენობა ესეთი და ეს შენობა გავდა დიდ ეკლესიას. აქ ხო იციან ესეთი და საბერძნეთში ყველა კუთხეში ეკლესიებია, დიდი ეკლესიები და მეთქი უფლისნებით მეთქი წავალ და ერთ სანთელს ავანთებ. ხო და მივდივარ ამ ეკლესიაში რომ სანთელი ავანთო ამ მისით და ნეანლა რომ ნათდება და თენდება ეს ეკლესია კი არ გამოდგა სასტუმრო, რომელიცაც ტურისტები გამოდიან იქიდან. ეს ინგლისელები, შვედები, სხვადასხვა ხალხი გამოდიან და ნახე იქ სხვადასხვა მაღაზიები. შეგეძლო რომ გეყიდა ტანსაცმელი. მეთქი ეს ტანსაცმელი ძველი რაცაა ეს გავიხადო, გადავყარო და ახალი იმიჯი შევიცვალო რა. მართლაც გავიხადე ეს ყველაფერი, ვიყიდე ეს ქუდი დავიფარე, სათვალეები, ფული მქონდა რაღაც $400-500 ჯიბეზე, ევროებიც. ხო და შევიცვალე ეს იმიჯი და გავუდექი ისე უკან, პორტში. თორე იქიდან წასვლის შანსი არაა. წავედი ისე პორტისკენ, იქ რომ შევხედო ათენისკენ რა სიტუაციაა. ხო და პორტის ხარე ეს ისტორიული ქალაქია როდოსი და პორტი ჩანდა როგორც ხელის გული, პატარა ციხეებივით იყო გარშემო მახსოვს ის ადგილი და მაინტერესებდა იქ თუ აკონტროლებენ თუ არა სიტუაციას. ვინმე თუ აჩერებენ, ვინმე ეძებენ თუ არა, ხო, იმიტომ რომ ტელეფონის კარტა რო ჩავრთე, იქ დაურეკე ახლობლებს, იქ დაიდაშვილი, იქ ძმაკაცები, ნაცნობებს და შეგამოწმებენ და დაიწყებდა შენზე ძებნა და ესე და ის პანიკებში. ხო და მეთქი შევხედო მართლა თუ მეძებენ და თუ ვინმეს აჩერებენ და თუ ვინმეს იჭერენ, შევხედო პორტში. და არავის ვის იჭერენ და ვის არის, შენი პატრონი. არავის არ აჩერებენ, არავის არ იჭერენ, გემი შედის, გადის, ეს ტურისტები გადიან თავისუფლად. ფორმიანი საერთოდ არ არსებობს იქ პორტში. არც არავინ არ შედის, არც არავინ არ გადის. მანქანაც არაა. ის თავისი მწვანე მანქანები როა, ის სასაზღვრო ის მანქანები. ხო და უკვე დადგა მომენტი ბილეთი უნდა ვიყიდო. ათენში ჩავიდე. კი, შემოვედი საბერძნეთის ტერიტორიაზე, მაგრამ ათენში ხო უნდა ჩამოვიდე. ვინმე უნდა ვნახო, რომ ბილეთი მიყიდოს. ქუჩაში ვისაც დაველაპარაკები ბერძნულად, ყველა მარიდებს თავს. ბერძენი, ახალგაზრდაც, ქალის, ვისაც დაველაპარაკებ, ფულს მოგცემ და წადა ბილეთი მიყიდე. ნუ იქნება ჩემ სახელზე იყოს, შენ სახელზე, ხო? არავინ არ გამომყვა. და ბოლოს პარკში ჩამოვჯექი, გაზეთებს კითხულობდნენ, ახალგაზრდა ბიჭი იყო და პაპა იყო გვერდზე. ამ პაპას გაუbi საუბარი, რომ ესე გაზეთების თაობაზე, იქ პოლიტიკურად, იქ ისე, რომ იქნებ რამენაირად დავიახლოვო, რომ ბილეთი მიყიდოს.
ხო და ამ საუბარში ეს პაპა წავიდა და დარჩა ეს ბიჭი. ხო და ვემნები მეთქი თუ შეგიძლია რომ წამოხვიდე და ბილეთი მიყიდო და მოგცემ ფულს. მართლაც ადგა ჩუმად არ შეკითხებია ვინ ახარ, რა ხარ, ადგა წამოვიდა ბილეთი მიყიდა, ჩამახუთა ეს ბილეთი, გადაუხადე ის $50 იყო თუ ევრო იყო არ მახსოვს და კიდე დაუმატე, კიდე აცხა მადლობა მომიხადა წავიდა. და იმ საღამოს მოვიდა გემი დაიგვიანა მახსოვს ის გემი ველოდეს რაღაც 2 საათი მაინც. ხლა ჩემი უბილეთობა და უსაბუთობა და გადაპარვა ვიღას ახსოვ და უკვე გემს ვაგინებდი უკვე რომ მეთქი გემი რატო იგვიანებს, რატო არ მოდის. ხლა მართლაც მოვიდა ეს გემი, ამოვედი და ჩამოვედი ათენში. ათენში რო ჩამოვედი ის იმ პერიოდში დეპორტი რო გამიკეთეს არა ის ჩემი მაღაზიაში სადაც მუშაობდი ამ გამწვანებაში იმ აფენდიკო ქვია ბერძნულად ანუ უფროს ვის მაღაზიაც იყო ჩემი ვიდეო კამერა ჩემი ვიდეო მაგნიტოფონი ტელევიზორი ქონდა წაღებული ჩემ ვალში ანუ ადვოკატს რო გადაუხადა €400 მაღაზიაში ქონდა წაღებული ჩემ ანუ მივიდა ჩემ სახლში და წამოიღო ვალში მე დავადექი მაღაზიაში აფენდიკოს ეგრევე დამიბრუნა ყველაფერი ის ვიდეო კამერაც ეს ტელევიზორიც ყველაფერის და დამიბრუნა იმაში სამსახურში ჩავდექი ისევ რეჟიმში მაგრამ საბუთი არა რა ვქნათ ამ საბუთზე და იმ პერიოდში მოდიოდა ერთი 2 მეტრიანი კაცი რომელიც ამ ჩვენი ემიგრანტების ციხეც არის იქ და ალექსანდროპოლში არა აქ ალადაპონს ეძახიან ალადაპონში მუშაობდა ეს კაცი და იმ ციხეში რო იჭერენ ემიგრანტებს იმისი მაყურებელი თუ დაცვაში თუ რაღაც მუშაობდა არ მახსოვს ხო და ეს მაღაზიაში სადაც მუშაობდი ამ კაცმა უთხრა რომ აიო გიორგო უსაბუთოა ესეო წვალობს ესე ისეო და საბუთიო გაუკეთოთო შეხო იქა მუშაობო კიო რაზეა ლაპარაკიო წაიღო €650 ამ კაცმა წაიღო და დაიკარგა ვეძებთ სადა ეს კაცი აღარა გავიდა ახალი წელი გავიდა აღდგომა ვეუბნები ამ კაცს სადა ეს კაცი სადა მურეკავ ტელეფონზე კაი გამოვილი კაი მოვალგნახავთ კაი გამოვილი არ მოდის დაიკარგა. იმ პერიოდში მაღაზიაში სადაც მუშაობდი, იყო ბანკი გვერდზე. და ამ ბანკის დაცვაში მუშაობდა ისიც მოძვინული კაცი იყო, რაღაც დიდი კაცი და ის მეუბნეობდა ხოლმე რომ ეს ჩვენ ხელფასო ჩვენი ბანკიდან იღებსო, ჩვენი ბანკნოტიდანო და აქ სადღაც ცხოვრობსო. და მოძებნეო ნახეო და მართლაც ველოსიპედი დილა და საღამოს ვეძებდი ეს კაცი მენახა საცხოვრობდა რომ ის ფული ხონა არ მოდის კაი მაგრამ ხონა მოძებნო არა ეს რატო უნდა შევარჩინო ვინც კიდე იყოს ხო უსაბუთო ვარ თუ რაცა ვარ ჩემი ფული რატო უნდა შეერგოს ჩემი ნაშრომი ხო დილა საღამოს ვეძებდი და ვიპოვე დილით ყავა სადაც ასვავდა იქ ვადგებოდი ყოველ დილა და კანკალებდა ესე დამინახავდა კანკალებდა შიშისგან ხო როდის უნდა მომიტანო ფული დამიბრუნე თუ ვერ აკეთებ საბუთს დამიბრუნე კაცო ის ფული ხო და აიხვალე დაგიბრუნე გაიზეგ და სახში რაღაცა ცხოვრობდა იქაც კი დაუზარუნე იმდენი ვეძიე სახშიც კი მივაკითხე და რო გაიგო უფროსმა რო სახშიო როგორ მიაკითხეო იმან შეიძლება ფანჯარა ჩაამტრიოსო რაღაცა და დაგიჭირონო შეენო მაგრამ ისი ჯამტრები იყო იმას დამინახავდა ეშინოდა იმიტომ რომ ტყუოდა ის მე მართალი ვიყავი იმიტომ რომ იმან როგორ შეიძლება ეს არის ჯერ ერთი კორუფცია ხო რომ თანამშრომელი ხარ მით უმეტეს შენ და იღებ ფულს ვისგან უცხოელისგან ხო რომ საბუთის პირდები რომ საბუთი გააკეთო ნელა მოვატაინე ჩხუბის და ზედმეტი შარის გარეშე ჩაიარა ამ ყველაფერმე და დამიბრუნა ის ფული რაც მიუტანე და უკვე იწყება თქვენი ასე ვთქვათ ახალი ცხოვრება საბერძნეთში ათენში ამ სცენარეების რასაც ხედავთ აქ ეს იყო ჩემი ჰობი 12 წლიდან ვალამაზებდი ბუნებას საბაგირო გზა ერქვა ხოდაშნისა და ბუშეტის ღელეში დიდი ხეები არ იყო პატარა ანკარა წყალო ჩამოდიოდა ზემოდან იმ ღელეში და ეს წყალი ამოვიტანოთო იმითო მავთული გავაბათო და წყალი არ აქონდა მაშინ პერიოდში სოფელში არ იყო ხოლმე წყალი გაჭირება იყო და აქედან ამოვიტანო წყალი და სახში წავიღოთო დასალევათაც ისეთი ანკარა წყალი იყო იმ ფოთლებზე მოსიარულე და ეს ცივი წყალი ნელა გაჩნდა საბაგირო გზის იდეა
მე ამ მართულს კანაკამართული დაემატა, მე ამ კანაკამართულმა შეიძინა უკვე სხვა დატვირთა, მე კანაკამართული ტროსით შეიცვალა, მე ტროსით რო შეიცვალა იმას როლიკი ხო უნდა და მე როლიკის ხო გაჩერება ხო უნდა, ეხლა ღელიდან ღელეზე რო გადადიხარ, იქ 15 მეტრას სიმაღლე ქონდა, ის რომ დაგორდება ზევიდან ხო გაჩერება ხო უნდა, იმას ტორმოზი უნდა და ეს ნელა ევოლუცია გაიარა ამ ყველაფერმა და გაკეთა საბაგირო გზა და ამის გარდა საბაგირო გზის გაკეთება გამოქვაბულები, ბეწვის ხიდები, სხვა ბეწვის ხიდების, პატარა ბეწვის ხიდი, ქოხები იყო გაკეთებული, საბავშვო გასართობი ადგილები, რომელიც ბეწვის ხიდებით გადადიოდა დაბლა და განათება მქონდა ესეთი უბრალო ნატურა არ მქონდა გამოყენებული, იყო სულ ლამპიონებით განათებული მთელი ტყე. და ისეთი ფორმა მიიღო ამ პატარა ტყეემ, რომ მეზობელი სოფლებიდან მოდიოდნენ. წინანდალი ხო ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმია, განთქმული ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმი, იქიდანაც კი მოდიოდნენ ბიჭები საქეიფო ჩემთან. გაკეთებული საქეიფო მაგიდები, პატარა მაგიდა გინდა, აქეთ დიდი მაგიდა, თავისი პატარა კარადით, რომ იმ კარადაში იყო ჭიქა, თებში, ყველაფერი. ტელეფონიც კი მქონდა გაყვანილი. და ამ იმაზე გაკეთებული ამ ტროსზე სიგნალიზაცია. რომელიც რომ მოხსნიდა ვინმე და მოიპარავდა, სახში რეკავდა სიგნალიზაცია. ელემენტზე თუ იმაზე დენზე თუ იყო დენზე და რეკავდა, თუ არა და ბატარეაზე რეკავდა. და თელავიდან ერთხელ ჩამოვიდნენ შემოწმებაზე. და ვერ გაუგეს დენი სად შედიოდა, რა რელე გადადიოდა, სად გადადიოდა, წავიდნენ მე. ისეთი ჩხირკედელა ვიყავ და მიყვარდა ეს ელექტრობა. არ გენატრებოდათ ეხლა, როდესაც აქ ჩამოხვედით ათენში, აი ეს ყველაფერი, ის რაც თქვენი ხელით შექმენით თელავის რაიონ სოფელ ხოდაშენში. რა მოხდა იცი, მე ეს კომუნიზმი როცა დაიშალა, ეს 99 წლის 9 აპრილი რომ მოხდა, მე ხო აირია დაიშალა ყველაფერი, ის მეურნეობა დაიშალა, ის ყველაფერი დაიშალა და იქიდაც მე ნელა განადგურდა, იქაც მომპარეს ელექტრობაც, ყველაფერიც მოიპარეს და განადგურდა ნელა ეს ყველაფერი და რო ჩავედი აქედან, აღარ გადავედი იქ. აღარა ვნახე იქაურობა, იმიტომ რომ მინდა რომ მახსოვდეს როგორც იყო. ისეთი მახსოვდეს და ეხლა ხო ვიყავ ჩასული, არ გადავსულ ვარ იქით საერთოდ. მინდა რომ ის რაც მეხსიერებაში მქონდა ის შემი ნაშრომი და ის სილამაზე და სამწუხაროდ არ იყო ის პერიოდი, რომ ჩაგეწერა ან ვიდეო გადაგეღო, ან ტელეფონით, ან რაღაც მოგონება დაგჩენო და ის გალამაზებული ის პატარა ტყე, არა ტყე პარკი. ესე რო თქვა. რა გასწავლოთ ბატონო გია ემიგრაციამ? ემიგრაციამ გვასწავლა ძალიან ბევრი შრომა. ხო და ამ შრომით ვფიქრობ ხოლმე სხვა ქვეყანაში რომ მეშრომა ამდენი, უფრო კარგად ვიქნებოდი, უფრო უკეთესად გამართული ეკონომიურად. რა წაგართვათ ემიგრაციამ? ჩვენ თავს ჩვენ თვითონ არ ვეკუთვნით. ვართ დამოკიდებული სხვაზე. და ბევრჯერ მომშლია ნერვები, რომ რატო უნდა ვიყოთ სხვაზე დამოკიდებული და რატო არ უნდა ვიყოთ ჩვენ ქვეყანაში და ჩვენ თავზე რატო არ უნდა ვიყოთ დამოკიდებულები, რატო უნდა ვიყოთ დამოკიდებული ვიღაცა ბერძენი თუ გერმანელია თუ ვინც არის, რომელ ქვეყანაში ვართ, ხო? რატო უნდა ვიყოთ სხვაზე დამოკიდებული და არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული ჩვენზე, რატო არ უნდა ვქმნიდეთ ჩვენ დოვლათს, ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ სახლში. რატო უნდა ვალამაზებთ, რატო უნდა გამოვიყენოთ შრომა სხვა ქვეყანაში, დავტოვოთ ეს ჩვენი შრომა და ენერგია და ფსიქოლოგია. და ჩვენი ეს ჯანმრთელობა მით უმეტეს. რატო უნდა დავტოვოთ სხვა ქვეყანაში, როცა გვაქვს ჩვენ რესურსები, რომ ჩვენ ქვეყანაში გავაკეთოთ და ჩვენ ქვეყანაში გამოვიყენოთ. როდის მოვიდა იდეა, რომ გაგეკეთებინათ გიას ტერასა, ტარაცას რომ ეძახიან აქაური ემიგრანტები? მოსხატუელები საერთოდ ჩვენ ყველა ერთმანეთს ვიცნობ და დაკავშირებული ვართ ერთ ჭირში თუ ლხინში, ერთმანეთს უდგევართ ყოველთვის. ურეკავთ ერთმანეთს, ვკითხულობთ. ძველბინაში რომ ცხოვრობდი, გადმოვედი მე აქედა. ქალბატონი იზო ცხოვრობდა ზუსტად აქ გვერდზე. ასოციაცია ათინათის დამფუძნებელი. ქალბატონი იზო, რომლისგანაც გავიცანი მე ეს ჩვენი დიონისე თეატრალური დასი, ჩვენი ელადის რედაქტორი ქალბატონი რუსუდანი, ჯანელიძე და სხვა პოეტები, მწერლები და ასე შემდეგ. სამსახურის გარდა მიყვარს საზოგადოებასთან ურთიერთობა. დაურეკე ქალბატონი იზოს რომ მეთქი დაუკავშირით მეთქი ეს ბინა დაკეტილი იყო, ხო და თუ შეუძლია მეთქი რომ ვიქირაოთ ან მოვძებნა კიო, გააგებიებ, ხო და მართლაც ორ დღეში მომიგვარა ქალბატონმა იზომ, რომ ესე და მოვედით და აქ სულ სიცარიელი პირველი სურათის გადაღებული აქ რო ვიქეიფეთ პირველად და ტერასაზე. ხო და მე ამ კეიფის სიდით ნელა გამომწვანეთ და გამწვანდა ჩვენი ტერასა
და მოემატა ეს მეტი სიმწვანე, იმიტომ რომ ჩემი პროფესია ესაა. გამწვანება, რა თქმა უნდა, სხვაგან გავამწვანო და მე გამომწვანებელი ვიყო, ეგ ხო მიუღებელია, ჯერ შენ თვითონ უნდა იყო მოწესრიგებული და მე სხვა უნდა მოაწესრიგო, ხო და სხვას უნდა მისცე შენიშვნა. და აი ასე შეიქმნა მოკლედ გიას ტერასა, როგორც ამას აღნიშნავენ ქართველი ემიგრანტები და ეხლა მაყურებელს მოკლედ აქვს საშუალება ჩვენ სანამ გადაცემას ჩავწერდით ბატონმა გიამ სახელდახელოდ მოკლედ ეხლა კახელი ადამიანისგან სხვას მაინც არაფერს არ ველოდი, აი ესე უცბად ააშიშხინა აი აქ საბერძნეთში გიას ტერასაზე წვადები და რა თქმა უნდა დაილია აი აქ ამ ტერასაზე, აი მაგიდაზე საქართველოს სადღეგრძელო და აი ამ კადრებს აი ახლა გთავაზობთ უწყვეტად. მადლობა მოგზაურობისთვის, დაფასებისთვის. ღმერთმა ეთილა და კარგად შეგვახვედროს. კაი ამბებზე შეგვახვედროს ერთმანეთს. გაიხარეს. აბა ჩვენ ჩამოსვლას თქვენ დახვედრას გაუმარჯოს. ლიგიამ კი ვიდეოთ იმაჩვენა, რომ ესეთი კარგი ტერასა გვაქვსო, მოკლედ ქართველ ემიგრანტებსო, სადაც გია მას პინძლობსო და აქვე უნდა ითქვას, რომ არ ღვინოს თქვენი დაყენებულია, მწვადის საქარი, ყველაფერი, ანუ პატარა კახეთი გაქვთ მოსხატოზე. თავობა შეიძლება ითქვას. გაგიმარჯოთ და წარმატებები მინდა გისურვოთ. ქართველებს გავიმარჯოს. ქართველები კავკასიელები ვართ და ვერ ვეგუებით, რა თქმა უნდა, დამცირებას იმას, მაგრამ ცხოვრების მაგვარად და ცხოვრების მიხედვით რა შევეგუეთ, რა ვქნათ. სპარაგზა. მომარჯოს ქართველებს, განსაკუთრებით ემიგრაციაში ქართველებს, რომლებსაც რა დიდი გასაკვირი და დიდი სიმღერები აქვს და დიდი და ფერმე ესე აქცენტები აქვს და მალე იმ ყველა ბიზნესის რაც თავიანთ ჩანაფიქრში ყველას მიეწოდოს და შინ მშვიდობი დაბრუნებული ხმებს ყველა. ნამდვილად გაგიმარჯოთ ქართველებო და ყოველთვის მიხარია როდესაც აქ ჩამოვდივარ, როგორი ერთგულად არის შექმნილი აქ ქართული ემიგრაცია. წარმატებები მინდა გისურვო და რაც ყველაზე მთავარია დაბრუნება სამშობლოში. ისეთ სამშობლოში, როგორცაც ყველა ფიქრობთ, რომ დაგვხდება და თვითონს რასაც აქ აკეთებთ, იგივე გეკეთებინოთ სამშობლოში და ყოფილიყოს დაფასებული. ბევრი ხართ წამოსული ის გამო აქ, რომ საქართველოში სამწუხაროდ ვერ ყოველთ ადგილი. და რეალიზაცია და აი საბერძნეთში შეძელით ეს ყველაფერი და აი ასეთი საინტერესო ქართველი ემიგრანტები ყავს ჩვენ აქ საბერძნეთში, ათენში. ჩვენი გადამღები ჯგუფი არის მოსხატოზე და ვაგრძელებთ ბატონ გიასთან საუბარს. ბატონო გია, თქვენ ხშირად იხსენებთ დედას, რომელიც არის არც გარდაცვლილი. უფრო ვრცლად რო გვესაუბროთ მასზე, აი აქ გაქვთ როგორც ახლა იქ დედას მიერ მოკლედ გამოგზავნილი თითა ყურძნის ვენახი. სოციალური ქსელი როცა შემოვიდა, ვთქვათ, ეს მესენჯერი და ის მითხრა, რომ შვილო ვისთან ეს პოეტები და ქალბატონი იზო, ქალბატონი რუსუდანი, მინდა რომ იმათანო როგორც შენ გაქვს ურთიერთობა, მინდა მეც რომ ურთიერთობა მქონდესო და ესე ურთიერთობა მქონდა მესენჯერში, ერთმანეთს ესაუბრებოდნენ, ელაპარაკებოდნენ, რომ აი ჩემი შვილი რომ ესე რომ გიყვართ, ესე რომ ახლოს ხართ, ესე რომ მეც მინდა რომ ახლოს ვიყო თქვენთან და ჩაგეხუტოთ და მადლობა ყველაფრისთვის, ყველას მადლობას უხდი და დედა იყო უმაღლესი განათლებით და ყველაფერი იცოდა აბსოლუტურად. განათლების სამინისტროშიც კი დადიოდა. განათლების მინისტრი ჩვენთან იყო სახში სოფელში. ქვემო ხოდაშენში დედა ბაღის გამგერო იყო ეს დაძველდა ეს ძველი შენობა, საბავშვო ბაღი და უნდოდა რომ ახალი გაეკეთებია და მიაღწია ნამდვილად იმდენი იომა დირექტორთანაც, გამგებელთანაც, ყველასთან აბსოლუტურად იმდენი იომა და იმდენი იწვალა, იმდენი შრომა, იმდენი ხარჯები გავიღეთ ჩვენმა ოჯახმა, ბოლოს აშენდა სამსართულიანი და ორსართულიანი შენობა. დღესაც კი შემორჩა სოფელს, როცა ირგვლივ ყველაფერი დაიშალა აბსოლუტურად. თუ რამე საბჭო შენობა იყო, კანტორა იყო, თუ რამე იყო საკაჩიგროები, თუ რავი, სხვა ქვაზე არ დატოვეს, ყველაფერი მოიპარეს და ჩვენი ოჯახის წყალობით
დღესაც კი შემორჩა ის 90-იან და შაუბნელი ცხოვრება რო იყო, დენი არ იყო, არაფერი არ იყო, მამაჩემს იქ ეძინა ხოლმე იმ სიცივეში. იქ ყარაულობდა იმას და იგივე მეც. და ისე შემოუნახეთ ჩვენ მომავალთაობას ეს საბავშვო ბაღი და დღესაც ფუნქციონირებს. დედა როგორ დაიღუპა? თბილისის ქალაქობაში როლი უნდა შემესრულებია მე და ჩემი უღლეს და თბილისის ქალაქობაზე მიხოს და მაროს როლის შემსრულებელი. ჩვენი კახური კუთხე წარმოგვედგინა. ხო და დედამ გამოგვიგზავნა იქიდან 100 ჩურჩხელა, კონიაკი, რა ვიცი, ყველაფერი გამოგვიგზავნა იქიდან და მეც გავუგზავნე აქედან ამანათი. ხო და გამოსული იყო ქუჩაში კურიერს ელოდებოდა, დედა ცხოვრობდა ჩემ სოფელში არა, ხოდაშეში, ცხოვრობდა ვაჩნაძიანში. მარტო დედულეთში, იმიტომ რომ მიტოვებული სახლი აღარც ბებია ცხოვრობდა იქ, აღარც ბიძა ყველა დაიღუპა და ეს სახლი რომ უპატრონოთ არ ყოფილიყო, დედა მარტო ცხოვრობდა იქ. ხო და გამოსული იყო ქუჩაში და ჩემ ამანაც ელოდებოდა გახარებული ქალი, ჩვენი გამოსასვლელი ეზო არის მთავარი ტრასა და ტრასის გვერდზე არის ეს კარები, მეზობლის კარები, რომელიც ტრასას უყურებს რა, ახლოსაა. ამ დროს კურიერს რო ელოდებოდა დედა გამოქანდა იქიდან მანქანა და შევარდა ამ ეზოში. დედას მიანთმევია ტვინი კედელზე. ააწყვეს საწყალი ქალი, ასაწყობი იყო, შევარდა ამ ეზოში თავისი ჭიშკარი, თავისი კოლონებიანი ამოაძრო და შევარდა და ის ქალიც მოკლა, ის მეზობლის ქალი, ვინც ცხოვრობდა იმ აივნის ქვეშ იჯდა დაბლა, ისიც იქვე მოკდა ადგილზე. ანუ ერთი გასროლით და ერთი შევარდნით ორი ქალი მოკლა, ორი ოჯახი დაკეტა ამ კაცმა. ხო და როგორც ათქვეს, შვილი ყოლი ავანტყოფი და შაქარმა უწია და იმ რული გაექცა თუ რა ვიცი რა მოვიდა, შევარდა ამ ეზოში და კედელმა წარმოიდგინა ისეთ სისწრაფით შევარდა, რომ კედელის კი მოანგრია, სახლის კედელმა გააჩერა ეს მანქანა. და უნებელი გადარჩა თვითონაც მანქანაში ვინც ეჯდა ესენიც და ორი ქალი კი იმსხვერპლა. შაბათი დღეა, არ დამავიწყდება. უკვე რაღაც 3 საათისკენ და ძალი მწერს რომ გიაო, დედა აღარ არისო. მეთქი როგორ აღარა? ესეო დაურეკე სასტრაფოდ, მანქანა შეუვარდაო და მანქანამ გაიტანაო. ეს იყო რაღაცა სასაული მეხის დაცემა იყო უცებ რომ გაიგებ რომ ცოცხალი ენერგიული ადამიანი აღარ არის, всё. დაამთავრა სიცოცხლე სადღაც მეზობლის გალავანზე ამ მანქანის შევარდნით. გამოგზავნილი ქონდა დედას პასელკა, წინა კვირის გამოგზავნილი ეს თბილისის ქალაქობის არა, იმის წინა გამოგზავნილი პასელკა და შევედი კახეთ ტურში რომ წავამეღო ეს დედას ამანათი. ხო და ტიროდა ეს ამანათი ტიროდა, წარმოიდგინეს, სველი იყო, გაზდიოდა რაღაცა, მოვედით და არაფერი არ იყო გატეხილი შიგნით. რაღაცა სასაული არ ვიცი, ძალიან რთულად გადავიტანე. ძალიან რთულია, უცებ. იყავით ჩასული კახეთში? მეორე დღესვე კი ავიღეთ იმ დღისითვე ბილეთები და მეორე დღესვე მე და ჩემი მეუღლე წავედით მეორე დღესვე იქ და რა ვნახე? დაშლილი და აწყობილი დედა. რომელიც ესე ენერგიულად ყოველ დღე რომ მირეკავდა, შვილო შენი ხმა გამაგონე, მარტო რომ შენი ხმა გავიგო, რომ როგორ ახარ. დანარჩენი არ მინდა, ნუ აფერს ნუ მეტყვი, მარტო შენი ხმა გამაგონე, რომ ხო კარგად ახარ. მარტო ეგავიგო შვილო და ის როგორ მომაკლდა ის ყოველდღიურად ძალიან ძნელია ამ ყველაფრის გახსენება და აღდგენა. დედის სიყვარული მაინც სხვა აქ ძირითადად იმართება ხოლმე ქართული საღამოები თბილისობასთან დაკავშირებით და თქვენ და თქვენმა მეუღლე მოკლედ წარმოადგენთ კახეთის კუთხე. აი ამაზეც რომ გვესაუბროთ. მოვირგე ეს ულვაშებიც მოვირგე, მიხოს შარვალიც, ეს კამარიც, ქალბატონმა იზომ ძველი რაღაც კოსტუმები, რაცხები ვნახეთ და მართლაც მოვირგეთ და სურათებში რო ნახოთ, ნამდვილად გევარ მიხოს. ეს თავის ქუდით და ასე შემდეგ. და მაროსიდია ვის გაუჩნდა? თქვენ გვერდზე რო ყოფილიყო თქვენი მეუღლე. მაროსი თვითონ მეუღლეს გაუჩნდა, მაროსიდია. მიხო თუ კი იქნება იმას მარო არ უნდა? ხო და მართლაც ძალიან კარგი გამოვიდა. და მარტო მიხო და მარო არ იყო იქ კახეთის კუთხეს რო წარმოვადგენთ, არა იქ ურძენი უნდა ყოფილიყო, ის აკიდოები, იქ ჩურჩხელა უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი, იქ კასრი, იქ ყანწები, იქ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ქონდა წარმოდგენაში და პირველი ადგილი ავიღეთ ჩვენ. პირველი ადგილი ამ კახეთის კუთხეში. და ყველა ჩვენთან მოდიოდა ეს. ურძენთან ვინ არ მოვა.
რა თქმა კაი უნდა. კახური ღვინოს თან ვინ არ მოვა საელჩოს წარმომადგენლებიც იყვნენ ჩვენთან სტუმრები და ყველა რა თქმა უნდა ყველა გამოვლილი სურათებს იღებდნენ დაჟე მიხოსთან ახლა ჩვენთან არის ქალბატონი რუსუდან ჯანელიძის წიგნი ხო? კი სადაც მოკლედ არის შესული თქვენი ქორწინება, ანუ სადაც თქვენს მეუღლესთან ქალბატონ თამართან იქორწინეთ აქ საბერძნეთში. აი თქვენი ამ ბედნიერების შესახებაც რომ მოგვიყვეთ და აი აქ კონკრეტულად რა არის თქვენ შესახებ დაწერილი. წიგნში საქართველოს ის აქ არის. ქალბატონმა რუსუდანმა და იგივე ჩვენი პოეტი ყავს ივანა გურული როგორც მივიდა თამო იმ ლიტერატურულ საღამოზე, ესევე გია მირეკავენ. სასტრაფოდ ოჯახის ეკლესიური, ზუსტად სააშენო ეკლესიური ჭკვიანი, წყნარი, ჩამოყალიბებული გოგო გინახეთ და ხელიდან არ გაუშვა. აბა ესევე და მოვწერეთ ერთმანეთს მესენჯერში. მართლაც შევხვდით ერთხელ, შევხვდით მეორედ, შევხვდით მესამედ და ეს ჩამოყალიბდა. კი, ხელისთხოვნის ვარიანტი მომივიდა აზრად, ვიყავით აქ ფლიზვოში. პატარა პარკია, ზღვისპირა, ძალიან ლამაზი პარკია. მე და თამო ვიყავით ყავაზე გასული და მომივიდა უცებ აზრი რომ ზღვის ქვეყანაში ვართ, ხო და ხელის თხოვნა ეხლა რატო უნდა რაღაც ომონიაზე და სადღაც იქ რატო უნდა იყოს ლამაზ ადგილას. იახტაზე. მომივიდა ეგ აზრი და თამო მეთქი როგორ მოგწონს ეს აზრი და კიო, კაი აზრიაო. ახალ წელს დღეა, 1 იანვარი. 1 იანვარი. კი, 1 იანვარი უნდა დავამთხვიოთ, რომ დავდოთ ეს ჩვენი ხელისთხოვნა, ახალი წელი მიულოცოთ ყველას და ჩვენი გაბედნიერება. ძალიან მაგარია. ორი რამე უნდა გავაკეთოთ დღეს. და ესეც თხოვეთ მოკლედ თამუნას ხელი. კი, ავედით იახტაზე. მართლაც დავდგით ეს, რა ქვია, ეს სურათი, ყვავილებით ხელში და ძალიან ლამაზი ხელისთხოვნა გამოვიდა, ნუ დაჩოქილი. და ყვავილით ხელში, წულპანებით ხელში, ესეთი ხელისთხოვნა გამოვიდა ძალიან ლამაზი. ძალიან მაგარია. მიულოცეთ ჩვენ საზოგადოებას, ახალი წელი, ჩვენი გაბედნიერებაც მიულოცეთ. ეკლესიაში წავედით, დაგლოცა მამაომ და ეკლესიიდან რომ წამოვედით. კადრები არის აი ეგ შესული. ეკლესიიდან რომ წამოვედით, კი, ამ წიგნში კადრები იმის ქორწილის კადრებია, სურათები. და საერთოში ხელის მოწერის. როგორც ყველა ქართველ ემიგრანტს თქვენს გაქვთ მონატრება სამშობლოსადმი. როგორი ფერი აქვს მონატრებას? მონატრების ფერები უკვე სხვა და გააჩნია როგორ ხასიათზე ხარ. ჩემი ახლა როგორც მებაღე და გამწვანება, რომ მწვანე ფერებში შემიძლია ვთქვა. სხვა ფერები რა თქმა უნდა. იგივე ლურჯი როგორც ზღვის ზღვასთან უფრო ახლოს ვართ და ზღვის ქვეყანაში ვართ. სხვა ფერებში შეგვიძლია აღვიქვათ გააჩნია როგორ ხასიათზე ვართ. როგორ შეხვდით ჩვენს თავარ პროდიუსერს, როგორ გაიცანით ლიგია მუშკუდიანი? ლიგია მუშკუდიანი აქ გავიცანი. დედის წლის თავი რა კი საქართველოში ვერ წავედი რა, გავაკეთე დიდი სუფრა. აქ გავიცანი ქალბატონი ლიგია მუშკუდიანი და თქვენ დაგირეკათ ესევე როგორც მნახა, კახელო უნდა ჩავწეროთ აქ, გია უნდა ჩავწეროთ აქ ტერასაზე. ნამდვილად დიდი მადლობა თქვენს მობრძანებისთვის, ყველაფრისთვის. რას ეთქვით ბატონო გია ქართველ ემიგრანტებს, რომელიც სამწუხაროდ ძალიან ბევრი ყავს ჩვენ სამშობლოს მიმოფანტული მსოფლიოში? მთელი ცხოვრება ძალიან ძნელია სხვა ქვეყანაში ცხოვრება და ყოფა. აქედან გამომდინარე ყველას უსურვებდი ჩვენ ქვეყანაში დაბრუნებას. მაგრამ ყველას უსურვებდი რომ ყველა დაბრუნებულიყავით ჩვენ ქვეყანას. ჩვენი ქვეყანა მაინც სხვა არის. შენია. შენი ძველი ნათქვამი რომ ავიღო, შენი ჟანგიანი რკინა გერჩიო სხვისა ოქროსო. რა თქმა უნდა. ხო და ესე ამ აზრისა ვარ მეც. რამდენი ხანის კიდე ვიყო აქ, მაინც ხვალ თუ ზეგ მე ჩემი ქვეყანა მირჩევია და ჩვენ ქვეყანაში დაპირებ დაბრუნებას. კი. დაბრუნდები აუცილებლად და მინდა ჩემი ქვეყანა, ჩემი ეზო და ჩემი ქვეყანა გავალამაზო. ათენი არა მარტო, ჩემი ქვეყანა რომ გავალამაზო. წარმატებები მინდა გისურვოთ ბატონო გია, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გამონახეთ დრო და გვიმასპინძლეთ აქ აი კარგი ჯიგრულად, კახურად, ქართულად და ბოლოს რას გვისურვებთ ჩვენ გადაცემა მონატრების ფერებს, რომელიც შევქმნით ქართველი ემიგრანტებისთვის და მათ ხმას მსოფლიოს ვაგონებთ. წარმატებებს გისურვებთ, ნამდვილად ეს კაი წამოწყებაა და მიხარია ყოველთვის ესეთი წამოწყება რომ გააცნობთ საზოგადოებას, იგივე მე, იგივე სხვადასხვა რესპონდენტს, სხვადასხვა იმიგრანტებს აცნობთ ერთმანეთს და ამ ყველაფერს რო აშუქებთ, ეს ძალიან დიდი საქმეა და დიდი ღვაწლი.
ამ ყველაფრისთვის დიდი მადლობა თქვენ და დიდი მადლობა ლიგია მუშკუდიანს. მადლობა ბატონო გია მასპინძლობისათვის, საინტერესო საუბრისთვის. ვფიქრობ, რომ ყველა ძირითად საკითხზე, რაც ქართველ ემიგრანტს აწუხებს და აქვს მონატრება, ვისაუბრეთ, თუმცა ამითი არ შემოვიფარგლებით და გელოდებით იქ ჩვენთან სამშობლოში, საქართველოში, სადაც უფრო ცლად ვისაუბრებთ უკვე გავლილ ემიგრანტულ ცხოვრებაზე და უკვე ახალ ნაბიჯებზე საკუთარ სამშობლოში. წარმატებები კიდევ ერთხელ. მე კიდე ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ თქვენ უყურებდით გადაცემას მონატრების ფერები, მე მისი ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი დავით ორაგველიძე ვარ. ამასობაში კიდევ ერთხელ დაღამდა საბერძნეთის დედაქალაქ ათენში და დაღამდა ჩვენი ქართველი ემიგრანტებისთვის იმ იმედით, რომ გათენდება ახალი იმედიანი დღე და დაბრუნდებიან საკუთარ სამშობლოში, ჩვენ სამშობლოში, საქართველოში. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელმაც დღევანდელ გადაცემის დაგეგმვაში მიიღო მონაწილეობა. განსაკუთრებული მადლობა კი ჩვენს მთავარ პროდიუსერს ქალბატონ ლიგია მუშკუდიანს, რომელიც ზრუნავს, რომ ყველა ქართველ ემიგრანტს მისცეს საშუალება ჩვენი გადაცემის საშუალებით თავიანთი ხმა გააგონონ მსოფლიოს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლდათ ქართველი ემიგრანტი გია ღვთისიაშვილი, რომელმაც აქ ქართველებისთვის ნავსაყუდელი გიას ტარაცა მოაწყო, ანუ გიას ტერასა, ქართულად რომ თქვათ, და აქ ხშირად იკრიბებიან ქართველი ემიგრანტები და საკუთარ ცხოვრებას უზიარებენ ერთმანეთს. შემოგვიერთით სოციალურ ქსელ Facebook-ში, გამოყევით Instagram-ზე და გამოიწერეთ გადაცემა მონატრების ფერების YouTube-ის არხი გააქტიურეთ ზარისხილა კი, რათა ჩვენი არც ერთი გადაცემა არ გამოგრჩეთ. გადაცემის ხილვა ასევე შეგიძლიათ TikTok პლატფორმაზე და My Video-ზე. გადაცემა მონატრების ფერების, ანუ ჩვენი გადამღები ჯგუფის მოგზაურობას ევროპის მიმართულებით უზრუნველყოფს ჩვენივე ტურისტული კომპანია დაგითრეველი, რომელიც მე ეს თქვენთვის შევქმენი და ახლა საბერძნეთში ჩვენი მოგზაურობა ჩვენივე ტურისტულმა კომპანიამ დაგეგმა და აი ასე მოკლედ უსაფრთხოდ მოგზაურობთ დაგითრეველთან ერთად. მე გემშვიდობებით რამდენიმე დღით, რამდენიმე დღეში ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს გადაცემაში მონატრების ფერები.